We can be free. და მე ვარ საბექს და იგივენე ვკითხები აქ. დღეს გემოვნებით ჩემ მანქანას ჰარდკორის მეათე ეპიზოდით. ანუ რო შემოვედით სერვერზე მეგობრებო, ზომბებმა კარები დაგვიტეხეს, შემოგვეყარნენ. დამეკვიდე მაგიტო ვარ. ეს ჩიქენ ჯოქი იყო მეგობრებო მოსული და აუ ეს სად არის? თოვლის არ ვიცი, ძალიან ბევრი რაღაცა უნდა მოხდა. მოვკლათ. მოვკალი, მოვკალი. თოვლები გაგვიფრინოს. მოვკალი. თოვლები არ ამიღია. აუ აი ეს აუ ეს რა რა დებილობაა. ვა, ქები გავტეხე შემთხვევაში. ზამთარი მოგვიყვანეს. მოგვიტან. აი, უკაცრავ, უკაცრავ, აი. ასე თქვა რესპექტი გაქვს ხო? ყველაზე კარგი ხმალი მაქვს. მოდი, მიტეც რა ქები? აუ, აფეთქა თქვენი საილიყეს. აი! როგორ? მე მესინდა. მეთქი უნდა მაგრამ. რა გახდი ძმა და აუ, რა დებილია რა. ნუ რატო გავაჩი? ოპა. კაი, ბიჭო, მიშველო, ყველა მხრიდან მომდევენ. აუ, დავიძინო, შენ. შენ, წამო, დავიძინო დრო სანამ კიდე გამოვიდნენ. აღწილა გადავხტი ლოგინში პირდაპირ კიდე. მოდი. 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 კალი ჩემი კალი. რეები ხდება მეგობრებო უკვე ხო ხედავთ რა. ვაიმე, დაგვაცადე ცხოვრება, რა იყო? რა ნაგავი მაქვს აქ. აი, ოე! როგორ? კიდე კაცს ტეხავდა. რა იყო? აუ ეს გუნდები სად ჩავყარო მე? აუ სადმე აქ ნაგავს ჩავყაროთ ნაგავი აი ეს. ნაგავის მეტი არაფერი, ღუიეს საჭმელები ჩავყაროთ. აუ ჩემი. ეგ არის, წამოდი, მაჩა რა ვქნათ ამ ეპიზოდში? ამ ეპიზოდში რა ვიცი. ნეზე პრესი ვიპოვეთ და ბლეიზები მოვკლათ. ჯობია ეს, აუ იმას არ ქვია? რა? აუ რა ქვია? გამოქვაბული, ფუ კეივში რა იყო ეს? დაიმონდს რო გავდა ბლოკები. ვარდენი, ხო ვარდენ. ვარდენთან? ხო, ჯობია მივიდეთ, არა? რა ვარდენთან, შვილო, მოგვკლავს რა ვერ ახარ მე მგონი. მოვკლათ. წავიღოთ ცოტა ბლოკები, გამოგვადგება და წავიდეთ ნეზერში. ნიჩაბი მიტყდება. ნიჩაბი რა თქმა უნდა, შვილო. აუ, რა ველევში გვხდის ან რამე. გამოგვადგება, მაგრამ არ მინდა. წამო. წამო. მანდ ვარ. საჭმელები წამოვიღო. აუ, წყალი არ წამოიღო საბა, წყალი. არა, არა. და ძირითადად დაასხ და გაშლება ეგრევე. უიამებს არ ვაჭამებთ? ნახე რა მიჭირავს ხელში შენი ძმები და დები. არ გინდა გაგასხმო საჭმელები აქ გამოსაწვავ და მოსაკლავები არიან ბევრი. რა ბევრი ძმა არ გვყავს ვაფშე არავინ. სად უნდა გავამრავლო დაიცადე. აგდე არ რა. გვაქვს გასამრავლებელი. კაი, წავედით, წავედით. კაი, რატომ უნდა წახვედი? წამოდი რა. რატომ? აუ ამას წამო. წამო, არ წამე, რა, თივა არ წამე იმებს. ბიჭო, თივა არ გვაქვს. რამდენი გვაქვს აბა ნახე. აქ ნახე აბა. რა. მი აუ უი. გამაკვატიეთ მეგობრებო, მე დავინახე და დაველამდი. მოდი, ჭამე. შენ არა, შენ მარტო ხარ, არ გახსნა. აუ ამ გასტებმა ტვინი წაიღეს, უნდა მოუკლა. მოდი აქ, აუ ჭამე ყველას. არც მაღალი. მე მოჭამეს? ყველა მოჭამე? ამ ღორები დაიკიდე, არა უშავს. ღორი ღორია. რა შუაშია ღორი ღორი როა? ბიჭო, ღორი ღორია რა. კაი, ჩავდო. მოდი, მოდი. მოდი. საჭმელი. მოდი ამ ერთს წამოვიღებ. თათამ. აი ეგრე ხომ მოქკალი. ესენი ვინ გამოუშვა? აღარ წაიღო. ვინები? ვინ გამოუშვა? აუ რა დებილი ხარ, ვინ გამოუშვა ნეტა? ანუ მე გადავხდი. ვინ გამოუშვა? რაღაც არ ეტყობა რო გადახტე. წადი ისე ათრიელე. შემოვიყვან. ვარ. მოდით, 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 მოდით. მოდით, მოდით. მოდი, მოდი არ უნდა შეიყვანე პირდაპირ და კარები დაუხერო, აი ეგრე. პატარები. პატარები ერთი. წამო, წამო. მოდი. აბა გელოდები ეხლა, როდის მოხვალ? აქ არ სკელეტონმა არ მოჰკლას. აუ, სად ვარ? აუ, ეხლა ვარ. აუ, ეხლა. კაცო, მოდელი კოორდინატები დავიმახსოვრე, დაიცადე. ნელა. ეგ არა, წამო. მეგობრებო, ვიპოვეთ და წაგიბრუნდებით აბა. მეგობრებო, ო, და გასტებმა. ყოფილა, მაგრამ გასტები კლავ, ფორტრესი არ არის, მაგრამ ესეც კაი, შეიძლება ნეზერ წესის გამაძლიერებელი იყოს. გასტის შეიდაშვილები ჰკლავენ მეგობრებო. აუ, კინა გამოჰკლა. აუ რა! მოვკალე, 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 მოვკალე. აი ეგ. რაღაც დისკი დამიგდო. რა ქნა შენ. მოდი. მეგობრებო, პერსონაჟები გავკეთე და პატარაზე მოვაჯადავეთ რა ლეველებიც გქონდა, წამო, აი ბიჭო, აქ ოახ შენ წარუხ რატომ შენ ხო, უი. აქ შუმათი არ თუ დაგინახავს ერთი ნაჯახიანი ტიპი დაგერხევა და ვატაცე. ნაჯახიანი ტიპია პირიქით დაგინახავს და აი ძალიან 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 ბევრ საკმეს გაქთისავთ და მოჰკლავთ უკვე. მარტო მე ვარ ნელი? ამ ბლოკზე ნელი ხარ, ხო? მესუნია ბასკები არ მოკვდე. ნაჯახიან ტიპს ერიდე, მოერიდე. ანუ ვა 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 ვა. ბიჭო, ზემოთ უნდა ავიდე? ხო, ზემოდან არის შესასვლელი, გაიცი? გაიცი? გაიცი, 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 ბიჭო! ეგრე, ხო, წამო. გაიცი, უკაცრავად. მაცადე რა, ბილდავ ხო ხედავ? ბილდავ რა Fortnite-ი რა. ვახ, რა მოხდა? ავიწიე და ჩამოვიწიე ქვემოთ. ვაიმე მეშინია. ვახ. შესასვლელი, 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 წამო, წამო. საბექს, საბექს. მოდი. საბექს. ნერვიულობ არ დაგინახავს. ვახ! ხმა იყო. ვახ, უკან მოვედი. გავედით მალე. სადაა ნაჯახიანი ტიპი? არ ვიცი, შეიძლება არც კი იყოს. იმედია არ არის. აუ ეს რა არის? რატო რა აუზია ოღონდ ლავისგან? ხო. აი ნაჯახიანი ტიპი. დაგინახავს ეგრევე მოჰკლავს, ხო? ის კიდე იქ დგას, აუ იქ ოქროს ბლოკებია, მინდა. აი რა მგონი. ვახ, გემი. ო აქ აქ მოდი. აუ, რაში? წამ, წამ. გავაკეთე, გავაკეთე. იქ რამდენი ოქრო? მოდი, შე. წავედი, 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 წავედი. ტიპი კაი, წამო, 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 არ შეგეხოს. გაგაქრობს. მე წამო, შენ ამოქოლე უკანა ბლოკებით ამოქოლე. სადაა ჩესტი? აქ რო რაღაც ჩესტი იყო. სად ხარ? ჩესტი იყო. შენ სად ხარ რაღაც? ბიჭო, რატო იღრინება? ოხ, დაუღრენე ხო მაგას თუ. მაგარი გადავხით ხო? კი. ძალიან ბევრ საქმეს როგორც. ვახ კიდე! გამანებებ. ვახ. ჩესტი დამეკარგა, სად? გული გამიხეთქე ძმა. წამო ერთ სართულით ქვემოთ ჩავიდეთ. ნაჯახიანი ის მოვა და ეგ არა, აი. ვერ მოკლა. რაღაცები მოვიყვანე, მოვიყვანე. არავინ დაგვინახავს. მე ზემოთა. იქ ქვემოთ მინდა. ვაფშე ქვემოთ. მე ზემოთაც არიან მგონი. ტიპები დაზვერე იქამდე, მიდი. მარტო ნაჯახიანები მოდი, გამოგიყიდებდნენ. მოდი. ვინ? საიდან? აქ იყო. არ დაგვახტეს ძმა, მიგვაკლა. ზემოდან გარღვა. ეს თუ სულ ქვემოთ უნდა ჩავიდეთ. ვაფშე ქვემოთ. ბიჭო, მე შენია. წამო, ნუ გესუნია. ის რა დახტული? სლაიმია? მოვწერ. რაგე? ჩემ ქვემოთ არიან აქ. არ ტყი და არ ტყი. ვერ ვტყდები. წამო მაშინ. რამდენი არიან? წამო. ბევრი ჩანს ძალიან. წამო, ნელ-ნელა ჩავიწიოთ და იქ არ არის ჩესტი? ნეტა ჩესტი იყოს და მეტი არაფერი მინდა. ზემოთ დავიფარე. ფარავ თანე? ან კაი ხარ. ბლოკები მომირა. ეცადე. ეს არ დაგვბიდავს იმედია. აბა იქ ჩესტი არ არის მე მგონი ვაფშე, ყველა მივდივარ. რას მიყურებ, რა გინდა რა? არ არის რა. ბილდები. ბიჭო, აქ დგას ე. ო მეგონებო, ჩესტებს იპოვეთ და დაგებრუნდებით რა, ხო რა. ერთ საათი იქ და ხო არ ვირბენთ აბა დებილები. როგორც იქნა გამოვახტეთ, კი ნახა დავიბრდეთ იქ მერე უკან სახლში დაბრუნდით, ახალი რაღაცეები გავაკეთეთ. ხო რა, კაროჩე. ლეველებიც ავიმატეთ. მოვკალით, ლეველებიც დავიძიეთ და ანუ რა მსჯელად წამოვიდით, იცით? იქ 2 საათი ვიღებდით სადღაც. რამხელა ვიდრე გამოვდით ე ორი ორი არა, ერთი დაახლოებით და აი ეგ მოვედით და ვიპოვეთ როგორც იქნა, რასაც ვეძებდით ის ვიპოვეთ და არა ის ბასტიონი. მოვკვდით კინაღამ მერე ეგრევე სახლში გავიქეცით მეგობრებო. ის გადავაგდე ჩემი დაიმონდსის აი აქ რომ ედო. თუ გახსოვთ, ეს დაიმონდსის სახლში დავტოვე. რა? დაიმონდის ის რომ მქონდა აქ ბუტს. ის რა? ტუფლი, ტუფლი, ტუფლი. ხო, სახლში დავტოვე. აქ არ მოკვდე, ხო ეს ბლეიზებია. მე მით უმეტეს მოკვდები შიშის. ჩემი შინდა ჩემი. ვა! Go to destination. ხა აქ უნდა ავიდეთ. ბლოკებიც გველევა იმენა. შენ გაქვს? ცოტა რამე რომ. კი, 31 აი შენ რასაც გამდა 17 ფიცარი დავკრავტე და 6 ხე. ა ხეც დაგვრჩა დაჟე? აჰა. ვით აგე. ვახ, ვახ, სლაიმები. დაიკიდე ძმა. მე შენი. A terrible fortress. რა terrible fortress? ამოვედით ეგ. უ아! არ დაგარტყას ამან ბიჭო, ბევრი გწამლას თუ რაღაცა, როგორც ვიცი. ვიზერები. ავყალი? აი, რამე თავი დააგდე ეს არა. მეგობრებო, ჩესტი იპოვე კიდე ერთი და აი ნეზერიტის რაღაცები ვიპოვე. მოკლედ მეგობრებო, ამას უნდა ქონდეს 15 ლაიქი მაქსიმუმ რა. ხო. ნუ თუ გინდათ რომ შემდეგი ეპიზოდი გადავიღოთ. ძალიან მაგარი გამა. ეს რა უნდა ნეზერში? სადაა ჩემი საჭმელი? აქ უნდა ბიჭო, სად ჩნდებიან ბლეიზები? ვაში აქ მეგობრებო ქილექსას გაწამული ფილდისანი. ხმალი რო აქვთ? აუ რა ნახ ე ბლეიზი ბლეიზი მოდი. მოდი. გაგდო ოპა ერთი მაქვს. რა არის ეს? ცოტა კიდე მინდა ერთი რა მაშინ. ვახ! ოი ვა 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 ვინ დამტა ე? ბლეიზი არ წამო. ერთი ერთი ოპა. დაიმონდები, სამი ცალი დაიმონდი რა თქმა უნდა. ვახ, გადავარდი. ე, მამე გოლდის ისაში, წამ. ბიჭო, რა გინდა? ბიჭო რა. წამოვიღებ მანდ, რო გამიტყდეს. როგორც და რაში დაგეხმარება? არა მაგიტო. აუ, აუ, ვერ ვიპოვეთ იმენა რა სპავნერი. მოდი წავალ. მაინც. რამე რო იყოს. წავედი. წავედით მალე. ბიჭო, ეს აქ. კი არ წავედით ჯერ, დაიცადე, ხო უნდა მოვკლათ ისინი, ბლეიზები. ხო და ზემოთ ავადგო. ნუ მეგობრებო, ის არ მithქვია რომ თურმე ჩემი ის არ იღებდა ვიდეოს. და აქედან ვაგრძელებ რამე. არა. და მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩილექსა. აქ ენდერმენს უნდა? ბიჭო, რავი იყოს, თამაშობს ალბათ. Minecraft-ს თამაშობს ეგეც. რა წრეს მარწყნინის და ბოლოს არაფერა და ბლეიზის უნდქავს რაღაც. ამ ხელას ეს უნდქავს. ამას არ დააწყო კლავ! თუდად გავხდი. შავი გულები გამოსცა. ე! არ მოკვდა? ბიჭო, აი იქ არის მგონი სპავნერები, წამოდი. რა? What the fuck? გადავიბრძოლეთ. ნელა? What the ზომ პიგლინი ატარებს რაღაცა წითელს. წახი. წახი არა, წახი არ არის. მალე გადავედი და ვინმემ რო გვასროლოს ან რაღაცა დავერხო. რო გადაგვაგდონ ძმა. სკელეტონის ხმა იყო და მაგიტო. წამო. მოდიხარ? კი, ჩვენს უკან ორი ნენა. და გატყო. ე, რამდენი ხარ? რაზე გადავაფარე თავი რო აქ გაიქცნენ, რო გაცდებიან. გაეწი? ჩემო ღობე? შენ ღობო ეს? კი, რო არ გაიქცნენ, რო გაჩნდებიან. რო გაგრძიბიან არ უნდა დაგვერხეს. გაიქცა? ბლოკები გამომელია. ესე. მოდი, მოდი. არ ცოტა. მოვედით როგორც ისე. აი, რავი, ძალიან ბევრი რაღაც გადავიტანეთ რა. როგორც დაინახეთ. ხო. იქ ბასტიონი რო ვიპოვეთ, როგორც წესი მეგობრებო, მიგვაკლეს წინაღა, მაგრამ სამეგრე ფერმა. გამოჩნდა ყველა. აი, ფერმა, აუ ღორებს ვაჭამოთ ძმა. რა, აქ ხები ჩა. ბიჭო! გავივარჯიშე რა. მეგობრებო, ეს გამოჩნდა, ვარჯიში დავიწყე. 12 მაქვს, საიდან? 12? რამდენი უნდა სულ? და მოკლედ ეხა დაგემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოებში გამოხდება. ნაგავი ჩავაწყო და დაგემშვიდობებით რა. ხო. ნუ ძალიან მოკლე ვიდეო გამომდის მე მეგობრებო. 14 წუთიანი? ეს წის გამაძლიერებელი ხო მაინც ვერ ვიპოვეთ. მარტო ეს დებილობა ვიპოვეთ. და მოკლედ მეგობრებო დღესათვის სულ ეს იყო. და შემდეგ ეპიზოდში რას მოვყევით? ის პიგლინებთან ვინტრეიდებთ და ნახვამდის მეგობრებო, მე ვარ ჩილექსა. მე ვარ სოპიქსა. ეგ არის, всё.